საკრებულოს რიგ გარეშე მეხუთე სხდომის დაწყებამდე ინციდენტი მოხდა. როგორც დეპუტატებიდან განმარტავენ, დაპირისპირება გიაუკლებას მიერ სოციალურ ქსელში გაკეთებულ შეურაცხმყოფელ განცხადებებს მოჰყვა. უმრავლესობის წევრებმა კი უკლებას სტატუსთან დაკავშირებით განმარტებები მოსთხოვეს. საკრებულოს უმრავლესობა გიაუკლებას სტატუსებს პროვოკაციად აფასებს. ეს დაპირისპირება, როგორც ესენი ამბობენ, ოცნების ბანდა, როგორაც ამბობს, მოყვა თითქოს ამომრჩეველს მივაყენე შეურაცხყოფა და მე ვფიქრობ, ეს იყო მხოლოდ მიზეზი. სოცქსელის სტატუსშიც დეპუტატებთან არანაირი საქმე არ მქონია და ანუ ეს ხდომამდე სიტყვა შეურაცხყოფა ძულია. არა, არა. კონფლიქტი როგორ დაიწყო? კონფლიქტი დაიწყო, როგორც კი დავჯექი დარბაში, რას ქვია შენ მოდის საკრებულოს სხდომაზე? დაიწყო აქედან, რა უფლები ჩდები საკრებულოს სხდომაზე და ამ ხალხმა საერთოდ კონსტიტუციაც მე მგონი არ იცის და სრულ რაღაც არ ვიცი რა დავარქვა. დარბაში როგორც კი დავჯექი ეგრევე წამოვიდნენ იერიშზე სხდომის დაწყებამდე და დაიწყო ეს კონფლიქტი. კი, გამოვედი გარეთ, ერთ დეპუტატთან ერთად გამოვედი გარეთ, რასაც მოყვა უკვე 15-20 კაცის უკვე მასზე გამოყოლა და ასე ვთქვათ, რამოდენიმე ათეულ ადამიანთან იყო ჩხუბი, ასე ვთქვათ, მე ვიყავი მარტო. ქართული ოცნება კარგად ხდება, რომ მას ყავს საპრეზიდენტო კანდიდატი, რომელსაც მთელი ქართული საზოგადოება, ქართული ეკლესია მთლიანად ყველა უპირისპირდება და ამ შემთხვევაში ის უკვე გადავიდა პირდაპირ ღია ძალადობაზე. შეუძლებელია ნორმალურ ქვეყანაში, ნორმალურ საზოგადოებაში Facebook სტატუსის გამო საკრებულოს წევს, საკრებულოს თომაზე დაწყების წინ ფიზიკურად უსწორდებოდეს მთლიანად აბსოლუტურად საკრებულოს წევრი მამაკაცები თითქმის მთელი შემადგენლობა. ეს არის დანაშაული, ეს კარგად აჩვენებს, რომ ეს არჩევნები იქნება ძალადობრივი არჩევნები. საკრებულოს წევრებს გარკვეულ ნაწილს ჰქონდა წინააღმდეგობა იმ განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც სოციალურ ქსელში გააკეთა ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრმა. შესაბამისად, მათ თხოვენ განმარტება, რასაც მოყვა დაპირისპირება და რა თქმა უნდა ეს იყო არა სასურველი ფაქტი და ჩვენ რა თქმა უნდა ყველანი ერთად ვემიჯნებით ძალადობას, ყოველგვარ ძალადობას, სადაც არ უნდა კონდეს მას ადგილი. მე არ ვიცი, მე ჩავერთვე უკვე, ასე რომ ვთქვათ, გაშველების პროცესში, შესაბამისად მე ეს ნამდვილად არ დამინახავს. ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრმა გააკეთა უზდელური სტატუსი, დადო Facebook გვერდზე, შეურაცხმყოფელი, აგინა ფაქტიურად ყველა ამომრჩეველს და ეს იყო, ჩვენ ვთხოვეთ, რომ ბოდიში მოეხადა. მან დღეს დემონსტრაციულად მოვიდა და გარეთ კიდე თვითონ დაიწყო გინება. შეიგინა მან. რა თქმა უნდა, შეიგინა, ამის მომსწრე არის ხალხი და კიდე გეუნდეს, ეს არის პროვოკატორი, რომელიც ალბათ გარკვეულ ბონუსებს აიღებს ალბათ თავისი პარტიის ლიდერებიდან. ეს არის პროვოკატორი პიროვნება. არა მგონია რომელიმედან და არა მარტო საკრებულოს წევრიდან იყოს მისაღები ის, რომ სოციალურ ქსელში შეურაცხყოფელი სიტყვებით მიმართო ამომრჩეველს, ვისიც არ უნდა იყოს ეს. მე პირადად ვერანაირად ვერ მივაყენებ შეურაცხყოფას, ვერც ნაციონალების ამომრჩეველს, ვერც ჩვენსას და ვერც სხვა პარტიის ამომრჩეველს. ამომრჩეველს უნდა პატივისცემა, მაგრამ მე გულწრფელად ვეტყვი ახლა გიაუკლებას ამომრჩეველს, სამძიმარს ნამდვილად, რომ არ გიაუკლება აირჩია, როდესღაც და შემოხაცა. ეს არ შეიძლება არც საკრებულოს წევრიდან და არც უბრალო მოქალაქიდან. ეხლა რაც შეეხება ინციდენტს, მე ვიყავი მომწრე, სანამ საკრებულო დაიწყებოდა, მას უთხრეს და შეეკითხნენო, რატომ გააკეთა შეურაცხყოფელი. ჩვენ ვართ ხარდამჭერი ქართული ოცნება ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის, ამიტომ ყველამ მიიღო ეს შეურაცხყოფა მის თავზეც და მან უტიფრად გაუმეორა, რომ ამაზე უარეს დაუწერდა კიდე. ამიტომ ბოდიშის მოხდა აუცილებელია, რა თქმა უნდა, თქვენის ვალდებულებაც გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მართველი პარტია, მე ჩემ თანაგუნდელებსაც მთხოვე, რომ არ ამკლოდით ამ პროვოკაციას, მაგრამ იმის ნაცვლად, რომ ეს არ განვითარებულიყო, შეძლო უკლებას გაეცა პასუხი, რომ კი ბატონო, არ იყო სწორი მომართვა, არ იყო ეთიკური ეს საკრებულოს წევრიდან. ნამდვილად არ იყო ეთიკური. მე მგორი თქვენს დამეთანხმებით და სულ ყველა ის, ვინც წაიკითხა, მისი ამომრჩეველიც კი შეშფოთდებოდა.